მოქრის. აა, კი, აგერ აქვს, გზა. ხო? არა. მე ვარ ბონდო კაკო, ამ ვიდეოში ხილავ ვლოგ ნომერ 3-ს, როგორც იქნა აი დიდი ხნის მერე ნოემბერში დავდე ბოლოს ვიდეო ვლოგ 1 და ვლოგ 2 საბასანდროსთან ერთად და გიორგისთან ერთად, მაგრამ ამჯერად ვიყოფები საბასთან ერთად მარტო. გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ საბა სამსენ და დალაქის ვიდეო და გამოიწერეთ არხი. ხო, აუცილებლად. ახლა დღეს რა იქნება? აუ, რამდენი დღე თვე გავიდა ერთი. 5 თვეზე მეტი როა მაგი უაჭველებს. 1, 2, 3 თვე გავიდა. იმ კარას დავანებეთ თავი. იმიტომ რომ ძალიან ცუდი ამინდები იყო და ჩვენ გონია რომ დანგრეული იქნება ეგ კარავი. ხო, და ზაფხულში ამიტომ შეიძლება დაელოდეთ ვიდეო, შეიძლება ზაფხულში დაიდოს ახალი ვიდეო სამივე კარავზე, ხო. კამერების აშენებას. ხო. ეხლა ჩვენ რაში მდგომარეობს ეს ვიდეო? ჩვენ ახლა ვიკატავებთ ველოსიპედებით. იცი სადღაც აქ მდინარეზე არის რა, მდინარე პატარა მდინარე. კანალიზაცია. ხო. ხო, და რა ქვია, კიდევ აქ კარავს ვაშენებდით მე და გიორგი ბონდიკა ბონდოს არხზე გადადით. სად აქ? ხო, იმ ადგილას, აი, ესე გახვიდოდი, წახვიდოდი წინ და მარცხნივ შევხვდოდი და მანდ ვაშენებდით კარავს დიდს და ბონდიკა ბონდოს არხი ლინკის აღწერაში იქნება, მაგრამ მაგის არხის პატრონი მე ვარ და რა ქვია, მე ვიყავ ხო და მანდ არის ვლოგ 9-ში კარავის ვიდეო, კარავს ვაშენებდით რა. და მანდ იმენა მაგარი კაი კარავი გქონდა. და ღამეც ვიყავით და იქან რაღაც ტურების ხვები ვესვოდა, მახსოვს მე თქვენ. და კიდევ ვლოგ 5-ში თავგადასავლი კაი დავანებეთ მაგას თავი. ლაპლაპის ლაილაის გარეშე გადავედით კატაობაზე, სადაც სადმე ვიკატა. ეხლა გადავედით კატაობაზე, სადმე ვიკატავებთ. წავალ და დაგიბრუნდებით, როცა ლოებზე დავჯდებით და ვიკატავებთ, ხო? მოკლედ მეგობრებო, ეხლა მივდივართ სკამები და მაგიდებზე. იქა სკამები და მაგიდები. საბას დიდი ველო, იმიტომ აქ უფრო ვიდრე მე, იმიტომ რომ მას სურდა რომ დიდი ველოზე ეკატავა. წავედით, ეხლა შეიძლება ესე იყოს, ესე შეიძლება იყოს და ამიტომ აი ესე, ეხლა როგორ და ამიტომ ბოდიშს ვიხდი მაყურებელთან. ცოტა აჯანჯღარება კი იქნება, ახლა ცოტა კი მაგარი. წავედით. სად მივდივართ აბა? სად მივდივართ თქვი? მაყურებელს. ხო. ძალიან დაგიხსნით ნუ სად მივდივარ და რა ადგილი. ხო. დავიწყე აქ გვერდით. აქ ძროხების და რა ვაძროხებო რა ვახარ ბრატ, შემოგვარ შემოგივარდით კიდო. ჰა ედი. აუ მაგარი აინჯრა კამერა. აი ესე იჯღრევასავით. ე ბავშვები არიან. აქ არის სოფელია, მაგრამ ამ სოფელს იქით არ მივდივართ, არ გვიშოვენ. სკამები და მაგიდები გვიშოვენ, მაგის მერე არ მივდივართ. ხო. მედვედით. აუ, აქ წყალია. არჩე ეს ადგილია რა. კაი, ახლა დავბრუნდებით ცოტა ხანში უკავ ვილაპარაკებთ. ნუ მოკლედ რა, ესეთი ადგილია სოფელი, ავის იქით კიდევ ბევრი სოფელია, სოფელი კი არა, სახლები უფრო სწორად და რა ქვია, ჩემი კასელი ცხოვრობს იქ. კასელები. დაგიბრუნდით მეგობრებო, ჩვენ ახლა ვიდივართ როგორ გითხრათ ახლა. სახელის ადგილი არის. სახელის კი არა ადგილი, სახელი არ ვიცი. ვლოგ 17-ში თუ არა 17-ში არა. 16-ში. ვლოგ 16-ში და 15-ში ვიყავით იმ ადგილას, მაგარი ზაფხული იყო აგვისტოს, რადგან 2023 წლის აგვისტო იყო და მაგ დროს წავიდა და 2 წლის წინ არა, წინ წლის საბა მოდის აგერ, ჩემს უკანაა. ესე რა ვარ ბრატ. ეხლა ჩვენ მივდივართ იმ ადგილას ზუსტად, სადაც ეხლა გითხარით რა. ეხლა კამერა იმიტომ მაქვს შეუბრუნებული რომ აქ იმჯერება ცოტა კამერა და ესე არ იმჯერება მაინც. მაგრამ პროსტა ძველი დასაკავებელი. სადაც დასაკავებელიც არა. კაი, თუ გვინდა გადავაბრუნოთ კამერა. კაი გადავაბრუნოთ. ნუ ანახე რა გზა როგორ ხო რა. დავასწრაფებ ამას შობიო. ეს ადგილი გახსოვს ლოგორიდან. ეხლა დაგიბრუნებით მე. მაგრამ მივედით თითქმის ახლოს. აუცილებლად გამოიწერეთ და ვიდეო. უი, ესეთი ამინდი ვიდეო არის, რომ ან სადილას არ გამოვედით. მე გუშინ წინ იყო მაგარი წონა მაგარი. ხო. და პლუს ეხლა მზე იმიტომ არ არის რომ შედგათ. ჩვენ გამოვედით 12-ის ნახევარზე. არა, ეს ძალიან ვაფშე არა ადრე. და ეხლა იქნება პირველის რაღაცა, ორის რაღაცა არ ვიცი რა დაეწერება. დაეწერება აქ რა, რომელ საათი. სადღაც. ხო. 14:02, ანუ 2:02. დაეწერება. აუ აქ სკამი, აი ამ ადგილზე. ხო, და მეც. აი იქით რა ხდება არ ვიცი. და ველოები წასვლა არ გვიღირს, იმიტომ რომ ეკლები და ბურდუებია. ხო წავიდეთ, ფეხით. ხო, ფეხით. აქ შევაყენოთ. მეგობრებო, შეიძლება ანუ გადავწყვეტ ახლა მე და საბა, წავიდეთ თუ არა, ახლა დავაპაუზებ და გადავწყვეტ. მეგობრებო, გადავწყვიტეთ, რომ წასულიყავთ. მართლა დედას გეფიცებით, მართლა აქანე არასდროს არ ყოფილა. ხო. აი იქით არის გასასვლელი დიდი გაშლილი მინდორში. ფეხით მივდივართ, იმიტომ რომ უფრო საინტერესო იყოს. რა ის იქნება და ველოებით რა მოხდება. უფრო ნუ ეკლებური არა. აი მივდივართ ახლა მე და საბა. აუ როგორც ვიცი აქედან რო წახვალ ეხლა ვლოგებს ხშირად დავდებ ხოლმე, შეიძლება თუ ამინდები გამოვიდეთ. იმიტომ რომ სამი თვეა ვიდეოები საერთოდ არ დაგვიდგა. ხო. ცოტა აქტიურებიც შეიძლება ცოტა დიდხნიანი იყოს, ცოტა არა. არ ვიცი ზუსტად რა გადახვდება გზაში, მაგაზეა დამოკიდებული ეს ვიდრე რა ქვია, არაფრის გამო დავდოთ ახლა ვიდეო, რომ პროსტა ვცხოვრობ და რაღაცა იქნება გადახვდეს გზაში. რაღაცა გამოხდეს. აჰა, პირველი რა ძროხა. ძალიან ბევრი გლები. გლები ღამე არიან, ეხლა ორის ხუთი წუთია სადღაც 4 წუთი ყოფილა. ნაის. ძროხა. გაშლილი მინდორია. გაშლილი მინდორი? წავდი. რაღაცა კაცი. ვიღაცა კაცი არის. აქანე იყო შენ ბიძაშვილი დაის შატალოზე. შატალოზე? შატალოზე რაც ქვია. ან კაცები ნადირობენ აქ. მაგერა? აუ ეს მაგიდა მახსოვს ლოგი არ გადამიდია მეგობრებო აქ ზაფხული იყო აგვისტო, ანუ ზაფხულს საერთოდ ლოგი არ დამიდია. აი აქ იყო მაგიდა სკამი და აქ პიკნიკებს ვაწყობდით ხოლმე ბავშვები. ეგ მაგარია რომ წამოდი ცოტა იქით და გზაში. აი ცოტა შორს დავიდი. ხო, აბა აქანე ვიცი რა, ამის მეტი არ წასულა მე. აქანე ვიდი. აი მეორე. ხო, ეს არ გვინახე. აქ ვიყავით მარტო. წავედით ახლა. მოკლედ აქანე არის ძალიან ახლოს ტყე. მაგრამ ნუ აცხედოთ ახლა. მაპი, მეგობრებო, მაპში გადავხედე რა და იქამდე ლაბირინთში რომ ვიყავით, ბლოკ 5-ში ბოლდიკაბონდოს არქს. ლინკი აღწერაში ბოლდიკაბონდო ნახა ვიდეოს. ლაბირინთში ვიყავით და მაპზე ჩანდა ლაბირინთი უთლად. ანუ ბუჩქების ლაბირინთი იყო, მაგრამ ძალიან მაღალი ბუჩქები და მე აქით რომ ნახე, აი აქითკენ. აი იქითა ლაბირინთი აქითკენ რომ ნახე, დიდი ხანი გაშლილი მინდორი ჩანდა და მერე ჩანდა ტყე. და მერე ძალიან დიდი, ძალიან ბევრი იმის მოსვების მერე ჩანდა ხონი. ხონი? ხო, ხონი ახლოსაა. არის ცოტი? ხო, მაგიტო გითხრეს. ხონი ძალიან ახლოსაა, მაგრამ ტყე უნდა გაიარო, ანუ ტყის ერთი შეიძლება 1 საათში ან 9 საათში ფეხით მიხვიდე. მართლა. სერიოზულად. კაი, ეხლა დავაპაუზებ და რამე თუ გადახვდა საინტერესო, გავაგზავნებ მაქედან. ო, საბა. დიახ. აბა გზაში ახლა რა, საინტერესო ვიდეო. მეგობრებო, ჩვენ იმ ადგილზე არ მივდივართ, იმიტომ რომ გელი თუ ტურა თუ რაღაცა შევდის ძაღლი არის. აი. და ბიჭო რა არის? რატო მიდიხარ? არ ჩემს გოლი. გაჩერდი, შტერი ხარ? აუ კი არა, ძაღლია მგონი. აი რაღაცა იქაც ვიყავით, კარგად კი, მაგრამ იმენა ძაღლი იქითაცაა. რაღაცა რისკიანი ადგილია. მაგრამ აქ პატრონი არ არის. ო, მერე მაგია, პატრონი იქნება და არ ყავს, მაგია. შეიძლება ტურა. მაგრამ ასე ჩორზე არ გამოვივა ძაღლი. შეიძლება ტურა იყოს ან რამე. არა და როგორ მიდოდა ახლა იქ შორს წასვლა? უფუფუ. აი იქ რაღაცას ხედავ. ეგ როგორ? ე გადავხე. აუ ბიჭო რა, აქედან ძლივს. მე წავიდით. კატა ხო არა ეს? რა კატა რამხელაა ბიჭო? ეწამ კატა მგონი. და პატარა ძაღლია. ამ პატარა ძაღლი. გონი პატარა ძაღლია. პატარა ძაღლი თუ იყოს უშუალოდ რომ წამოვიყვანს სამგზავრო. უშუალოდ არა. თუ რავი არ დაგესვას. ვაუ, პატარა ძაღლი ყოფილა. კატა კი მეგონა შორიდან, იმიტომ რომ ძაღლი რო. ძაღლი როა რა უნდა, მაგრამ კატასნაირად არის. ა ძაღლი საიდან ის რაღაცა ის. აბა, ძროხა მაგი. აი იგერე ის როხა. ის როხა ვიდრე ეგერე. გონია რო. აუ, შორიდან იმენა რა პატარა ჩანდა. აა, არ გისგონია წასვლა. წავიდეთ უკან. არა და მაგრამ მინდა წასვლა. რომ უახლოვდებით შორდები. აბა, გიგონოს. იქნება და გამოგვეკიდეს და მერე რა შოვი? აბა, ხო, სარისკოა და მერე სიცოცხლე გამოგასარევთ, ხო, მაგათკენი ხარ. წამო აქ ფერმაში წავიდეთ. გავიქცე ჯობია. 3 2 1. მე მივდივარ შენი არ ვიცი. მე მივდივარ შენი არ ვიცი. მოქრის. ე კაცები არიან, ეგრე კაცები. გადავწით. აუ, რას მორბოდა? სადა? არ გვიყურებ მათ. სადა? აუ, სადა? აუ, ბრალოციანი ხარ. წამო გვერდებში წავიდე. ვიდეოს იღებდი? აბა, რას ვაკეთებდი? აუ, აი შენი ფეხსაცმელი. რატო? აა. და გავიზრდი თუ არა, ეგრევე გამოიქცა. აბა, რა გეგონა, შენ რა გეუბნები? ესე კი. ეგრევე თან უკან რო ვიყურებოდი, ლელელა გვიახლოვდებოდა. მე რო გეუბნები რომ საშიშია, ესე იგი საშიშია. მაშინ აქ წევიდეთ. ე კაცები გვიახლოვდებიან. არ გვიახლოვდებიან, დგას. თავიდანვე ეს შენ ყველაფერი გიახლოვდებიან რატო გმო? აუ, მეთქი კაცები რატო არ მიდიან? აუ ბიჭო, წეხა ამბობს და სარისკო. აუ, არ წახვიდე! მეგობრებო, რაღაცა უცნაური ადგილი შევიდეთ. და კარგი რაღაცები კიდე. რა მე? ოკეი. ესო? გონია ესო. ხო. ესო. წამოდი. ესო ყოფილა მეგობრებო. წამო, დაბრუნდეთ იქ. ვახ, ჩემ. მეგობრებო, ნუ ნახევარზე მეტი კიდევ ეძით. ნახევარზე და აუ, უფრო მეტი თავგადასავალი მინდოდა, მაგრამ ძაღლმა შეგვიშოლა. მე კიდე ჩას ეგ. მე წამოვდი, მოგვანგონობს. მოდი ჩვენთან, მაგრამ ჩვენ უფრო ახლოს ვართ და შეგვიძლია გადავძრეთ აქ. თუ რამე და. აი რა. ან კიდე ველოები ახლოსაა. უნგარიან თუ ტურა იყო უეტოლი შემოძრება. ვიცი. ისეთი გამტარებულები არიან მგლები და ტურები ადამიანს რო დაინახავენ რა თავს იკლავენ ტიპებს. ოი. ხო რა ისინი. რა. რაც ესე კაი ვიდეო გამოვიდა, მაგრამ ახლა რამე თუ რამე კიდევ თუ მოხდეს, აუცილებლად ვიდეოში ჩაისმეო. მეგობრებო, მოვედით. ამ ხიდზე აგერ კაცები არის. ხიდია ეს. წავაგერ კაცები არის. მეგობრებო, დაბრუნდით იმ ადგილიდან, ეხა სხვა ადგილზე წამოვედით, ხიდზე გადავედით და ამ ადგილზე გამოვედით. იმედია მეგობრებო, ისე ველოსიპედები დაგვხვდება. ველოსიპედები დაგვხვდება, აბა სად ვინ წაიყვანს? იმენა ერთი ანუ 9 საათი თუ 1 საათი ვიყავით სადღაც, მაგრამ ვიდეო მარტო გადავიღეთ ცოტა ხანი, იმიტომ რომ გზაში იმდენი ვივარეთ. რაღაცა ადგილები ხო და 1 საათი თუ რაღაცა მაინც ვიარეთ იქანი ფეხით. მე ახლა ველოსიპედებით ამიაჯი თუ დავინახე. სადმე აუცილებლად შეგატყობინებ და გავაგზავნებ. ხო, ეხა ცოტა ხანი გეფშვიდობებით ცოტა ხანი. შეიძლება ცოტა ხანი იქ იწევით. ხო. ამოვნახოთ. მოკლედ მეგობრებო, ჩვენ მივდივართ ახლა ლოქუჩი რო იყო ბონტიკას ბონდოს არხს. ემან მივდივართ ახლა ჩვენ და რომ მივალ დაგებრუნდებით. აი აქედან დავიწყებთ მეგობრებო, იმიტომ რომ მალე მივალ ძალიან მალე თან. წადი არ დაგეტაკო. აი მაგარი ლამაზი გზა აქვს. ცოტათი, აი უკანაც იყო რა ჩემ. აი ეს. არა გონია კარგად გადაიღო. ხო, ეხა გამოვედით. აი აქ უნდა შევაყენოთ ველო. აქ უნდა დააყენოთ. თორე იქ მერე ეკლები. აქ დააყენე ველო. აი მეგობრებო, ამ ადგილზე დავაყენეთ ჩვენ ველოსიპედკი. იმიტომ რომ მერე ფეხით წასასვლელი გზა არის ზოგჯერ. თან პლუს ეკლებია. ხო. აქ დავაყენეთ გონი თუ არა. ასეთ ადგილი არა. არა, აქ არ დაგვიყენებე, წამოდი. ამახსენე, სადაც დავაყენეთ. აქ იყოს, მე აქ წამოდი, საბა გირჩევ. აქ არ დავაყენე. რატო? უფრო ახლოს რო გქონდეს ყოველ შემთხვევაში. ეს ხელი წამოიყვანე თუ გინდა, ხელი წამოყვანე. აი აქ, გამახსენდა, მარჯვნივ შევხვიდეთ და სადღაც შუაში დავაყენეთ, ახლა მივალთ და დაგიბრუნდებით. მეგობრებო, მოვედით. დავაყენეთ აქ და აქედან იწყება ჩვენი. აი აქ ამ ადგილზე არ ყოფილვარ და მაგაზე ვლაპარაკობ ვილოგში რომ რა ქვია. ამ ადგილზე წავიდე თუ ამ არა. გონი წავიდნენ და გამობრუნდნენ მე. აუ აქ ვერ გავალთ. ძალიან საშიშია და საფრთხეა. არა, ეკლებია. ბოლოში ეკლებია მეგობრებო. ამიტომ ჩვენ წავიდეთ მარჯვნივ და მერე ხომ თუ მოbrunდებით. მარცხნივ წავიდეთ. ამ ლაბირინთმა რა იცის, იცი? ეს ხო წავალთ. ჩვენ ვერ გავანალიზებთ და იქიდან მოვალთ. ჩვენ იქიდან, იმენა მარჯვნივ წახვალ, მარცხნივ და მოხვალ. ზოგჯერ მასე გვჭირს. მაგრამ რომელი უფრო კაი გზაა, მარჯვნივ თუ მარცხნივ. ერთ წამის ვნახოთ. წავა მარჯვნივ. წავა. წამოდი ბიჭო. რა გვჭირს? იმიტომ რომ მარჯვნივ ცოტა გაშლილია მერე, ესე ვიწრო კია მერე გაშლილი რომ მოგია. ნაკალაიალა დაელალა. მერე მარცხნივ წავიდეთ, მერე შუაში. და მერე წავიდეთ სახლში, გავგადოთ. და მერე წავიდეთ. თუ არ მოკვდებით. მაგრამ თუ დავდი ეს ვიდეო, ესე იგი ცოცხალი ვარ. კი, ესე კი, ის უკნიდან რო მახსოვს ეს ადგილი. უკნიდან წავიდე ერთი მხარე აქეთ. და ერთმანეთს შეხვდით გზაში. ის კი ავიწრო, მაგრამ აქამდე გამოგაჩეს ორივე მხარეს. აუ ეს მილია მეგონა. ამაზე მეც ხარ წასული? კი, კაცო. აი იქ პირდაპირ ვარ წასული მახსოვს. იქა იცი რა არის? აუზი. აუზი ბეტონით, ხო, ბეტონით. მონახე? და რაღაცა ძვლები არის. მახსოვს ეს ადგილი. ოპა, მარცხენაზე მერე წავედით. არა, აქ დავაყენეთ გონი ველო ვარ დაიყიდე. არა. პირველ რიგში წამოვედით მარჯვნივ მახსოვს. დავაყენეთ იქ და აქეთ წამოვედით. პირდაპირ ვიღარ ესე მარცხნივ მელე წავალთ მეთქი და მე და გიორგი მესაღმოვაჩინეთ, აი, აუზი მახსოვს. აი ხო გით, აი ეს ბეტონით. წყალია იმენა და ჩონჩხებია. ენა აუ ბურდუები ამოსულა. რა იქნებოდა აბა 2 წელია ამ ყოფილვარ. Welcome to back the house. და აუზი. ესა. ნახავ ახლა როგორ ჩონჩხებია შიგნით. წამოდი. მოდი აქ. იქიდან ნახავ. ოპა. აი, ცოტა პატარა დავიწროთ. შეხედეთ ძმა. ჩონჩხებია. აი ეგ ჩონჩხია, მაგრამ ცუდად ჩანს. თავის ქალაა. სად? იგერ. არ ვიცი. ეს? ხო. რისი თავის ქალა არ ვიცი. ახლა ჩვენ გლები გამოვიყენოთ, რა თქმა უნდა, გლები ჩამოვლენ. არ ვიცი, მაგრამ მან ჩახტომას მე არ ვაპირებ. დიდი წყალია? არ ვიცი, ბიჭო, მე არ ჩავსვი. აქედან ჩასასვლელი. ხო, გითხარი, აუზი იყო მეთქი. ადრე აუზი იყო ეს ბეტონით. ჩასასვლელი მაგიტო. მერე ესე წავე, ისე არ წასულა ჩვენ. ისე გზა არის? ნახავ, ესე მახსოვს ნაგავები. კი არის გზა. ისე წავიდეთ თუ ისე. ეს ადგილი ვიცი. ის წამოვედი ახლა. ხო გინდა და წამოსვლა. რავი, გირჩი, ან იქ წავიდეთ, ან იქ მეთქი და შენ აქეთ გინდოდა. აქეთ მინდოდა მე. იმიტომ რომ კი ჰორორი რა სათხარ რამდენ რა შობე მე. ჰა? წამოვედი. მოდი. რა ეს ადგილი გზავიდი ის მინდოდა მაგრამ არა. დაბა პატარა და რა გაიზრდება 12 წლის გახდება და ვიდეოს? ჰა? კი, კაცო. აქ ქვებია და მერე არის ნაგავები. ნახე. აი ესე კრუტებზე მივლით? ხო. ის ადგილი არასდროს არ ყოფილა. ციტ ის გონი ბურდუები ამოვიდა ახლა. არა რა, არ ვიცი. მახსოვს რომ ახლა იყო ნაგავები. აი ამ ქვების იქითი. მაგრამ მეშინია. და მე წავედი. მე მაგრამ მეშინია. ხო რა და ჰორორი. ჰორორ თამაში ხარ იგე. არა, ეხა იქნება ნაგავები. ვითომ ტყეში მოგზაურობ მე. Forehead. მეგობრებო, ეს ადგილი არ გვახსოვს. ლოქუჩი არ ვიცი. გასასვლელია. ხო, აშკარად, მაგრამ გადი ეხა, რას მიყურებ? ის გეში რაც არ ვიცი, იმ ადგილებზე ეშინია და რაც ვიცი, მე თამამად მიდის. ეს ადგილი არ ვიცი, მაგრამ მაინტერესებს, მაგრამ რა მოხდა. მაგარი ვიწრო გასასვლელია. აუ, ეკლებიან. აუ! ა? პირველი წარი. რატო რა? რაღაცა ხედავ. რას ქვას? ქვა არის. აუ, ბევრი რო ვიყოთ, კაი, მაგრამ ესე ორი ვართ. ეს ადგილი ვიცი. ამ ადგილზე წინათ აუ, ალბათ გაპარსებს, სადაც წინათ კი, ეს ადგილი ვიცი. კრუგზე გამოვედით, ნახავ ახლა. ეგია მარცხენაზე რო გეუბნებოდი, მარცხნივ წავიდეთ, ჯერ მარჯვნივ და მერე მარცხნივ, ეგია მარცხენა. ამ კრუგზე გამოვედით. აი იქ იყო გზა, აი იმ ადგილას იყო გზა. მაგარი დიდი გზა? ცოტათი. არა, ასე გამოვიდა გიორგი და მე შევიდა იმ ვიწრო გზაში და წამოვიდა გამოიქცნენ მე. მე გამოიქცე. არ ვიცი. შენ მარტო იყავი? მე აქ ვუცდიდი ამ ადგილას. იმიტომ რომ დავყარე. და მე ხმა მესმოდა და მე გამოვედი აქეთ. და მე დავუცადე და მოვიდი. გაიქეციო და იცინონე თან და თან გაიქეციო. ჩიტია გული. სად? I don't know. რა ვიცი. უკან გავიწა. არა. ესე გავიდით. არა, ბიუჯეტზე არ მინდა წავედი უკან. წამოვდი, რის გეშინია? აუ, ეს ადგილი ვიცი, წამოვდი. ვიცი და გზა აბა. იყვირო? კვირო ან კიდო გაიქცე? როგორ უნდა იბრძოლ? რაზე ამბობ, თავარა გველზე თუ ამბობ? გველი არა, გელი. გელი? აღარ ხარ. რომ კაცს დაქირავება გვჭირდება. აუ, მაშა არ ვიცი ეს ადგილი. ან უკან გავრუნდებით იმე? წამ უკან გავრუნდებით. არ გაიქცე. ძმა, შიშისგან ჩაღვანილია. წინათ ვითმობდა, ჰა პირველი გადიოდა, ეხა არა მე გავა. გარისკვა უნდა. თვითონ რო გადაშვეს ის მეგობარი რომ მოხვდეს. ეგერე ეტყობა. გზაზე მივდიოდი და გადამეჩეხე. აუ კაი, მერე დაგიბრუნდებით ეს დისკინიანი კიდე მიტობრება, მოკლედ უკან ბრუნდებით აქ. ლა. კაცი ეს რა ადგილია? რაღაცა გზა კი მაგრამ ბუჩქები. არა, უკან დაბრუნდებით და რამე თუ შეგვხვდა გადავიღებთ თუ არა და დაგეშვიდობებით მალე. უპლატ მეგობრებო, გამოვედით ცოტათი რა, მალე მივალ ძა. ერთი ჯახი მეცვამ? თუ არა მეტი. კაი ჯოხი. აი იქით მაგარი იმას უნდა ჩა. თუ რამე და ჩა ეს ეს არა. ესეა? ე კან გადაჭი. მონახე ერთო. არა მონახე. დედო. მამა. მან გამოვაჭით. აქ უკვე უსაფრთხოა. არ ქნა, მასე უფრო გადატყდება. გამოვედით თუ არა შენ მეგობრებო გამოვდივართ რა. იმიტომ რომ ჰორორია რაღაცა, ისეთ ადგილზე წავედით რომ საშიშია რა, ისეთ ადგილზე წავედით რომ არ ვიცოდი მე. და შეიძლება ხა მარცხნივ წავიდეთ, მაგრამ მარცხნივ გადაღებული მაქვს ლოკ 5-ში. აი ველო გამოვედით. აგე ველოებიც. მაგრამ მარცხნივ წავიდა ჯანდაბა წავიდა. თუ არა, მგონი საკმარისი ლოგია. ამიტომ გავრუნდებით, გავცუცულდებით უკან. მშვიდობებით, მომავალ ვიდეომდე. კარგად.